ახალციხელი გამომგონებლები მთელმა საქართველომ უკვე გაიცნო და ორ დღეში მათ ნასას ცენტრში ელოდებიან. რას მალავენ გამომგონებლები და ვის ეკუთვნის რეალურად მულტიკლიმატიზატორის შექმნის იდეა? იმივეც იდეა, მაგრამ იდეის განვითარება უნდა გაეკეთებინა თვით ირაკლის. რა წვლილი მიუძღვის გამოგონებაში თემურ იოსელიანს? როცა პრობლემას აწყდებოდნენ, მოდიოდნენ და მე ვაძლევდი იმ სწორ მიმართულებას. და რაზე წყდება გული რეალურ ინსტრუქტორს, რომლის სახელიც ახალგაზრდებს არსად უხსენებიათ? შექება ელემენტარული, რომ ან მადლობა გადაეხადა ჩემთვის. ასე რამე არავის არ გაუკეთებია. უყურეთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემაში კვირის აქცენტი.